იცნობოდა რომ მიშამეს კეტავდა საბერკავშიში ერთადერთი ცველიაში ხო ცესკას პანამარეოვი რომელიც ძალე მაგარი მარჯვენა ცველი იყო მაღალი 1.84 იყო სიმაღლეში გრძელფეხება სოფლიოს ნაკრებში მოხდა 66 წელს რამდენიმე વખત ხო იცით სოფლიო ნაკრებში ბევრი ვარიანტი და ერთერთ ნაკრებში ეს პანამარეოვიც იყო მოხდენილი და იცნობოდა რომ მიშამეს ხი ამ პანამარეოზე ერთამაჟავდა იმიტომ რომ მოსკოვში იყო ერთი მომენტი აა გაეკიდა ესეი პანამარეოვი ვარდნაში ართო მიშას ფეხი და მიშამ მიარტყა ფეხი და საჯის ვერდიცი არდაელო და მოტრიალდა და გავიდა მოედნე და თუ თავშით გავიდა მიშა ხო ის რაღაც სვანაირი გავიდა მოედნე და ჩვენ ის თამაში მაინც მოვიგეთ შევამ გამოიტანა რაღაც ფენომენალური დარტყვა 4:2 მოუგეთ ის თამაში ცესკას წარმოიდგინე 10-მა კაცმა მოსკოვში ცესკას შევამ ისეთ გოლი გაიტანა ეს ბურთი რომ გამოვარდა, ესე შევარდა და გამოვარდა ბურთი და მანქან არის შემოც სნობილი ფრაზითო ეს შეცეულოა. ვერ მიხვდა, გესმის ბურთი რანე რანე და გამოვარდა ასე. შურდულივით გამოვარდა კარებიდან და გაიძელა და შემოაეუნება. ჰე ძირეוניა. ისვაროთ მერე შევშო. შეცეულო, შეცეულო შეეუნება. ძაო. ხოდა. ძირეוניა. ხოდა, დიდი როგორი პერიოდია. სალავივი არის თbilisi დასწნელი და მიშა запояк, да არ დადის ისე. ну, აღარ უნდა ფებუსი თამაში ასეთქონდა. კუნჩიას არ ეძახიან თამაშობენ მაგის гараჟე. სხვა ფებურტელები და ეს შეხარული ძე ეძახის სალავეოს და მეუბნება რომ შენ წახვალ ეხლა. მიშამეს თამიხვალ და დაიბარებ ვარჯიშებს ზე რომ ცესკასთან არის თამაში. ორკვირა ერთკვირაში ერთ კვირაში არის თამაშ ცსკასთან და უნდა გამოიდეს მესხი და ითამაშოს. არ არისო ფორმაშიო როგორ ვათამაშო სალავე ვიძახი სა ერთი წის უვარჯიშებელიაო რა. არ ვიციო მე მოიყონ და ითამაშებო დაინახოს ხალხმაო რომ ნიშამას არაფერი არ შეული ასე. ჩანაფიქრი არის ისეთი რომ ნიშამას თუ ფორმა ნიშამას რომ გამოიყონო თან პანამარეს ძინავადეგ ცსკა პანამარეს ძინავადეგ და მოგლოდ გაბაზორდეს მისი თაორეთ აყვანისუნის თbilisi თბილისის პუბლიკის ძინაში ხოდა და ხמש ამბები საერთოდ ვიცი ახალი დაწებული მაქვს კიროვის ბახში ვერის ბახში სიარული და ქართოსვანიძე ბელადი ჩვენი ხს ვთქვა მეძახის და მეუნება ჩვენ ახლა მიშასთან წავალთ ვესთან ნუ ხმობთი და خلთან წავედით მიშამესხთან მიშამესხთან მეუბნოდნენ ელგუჯა ამაშუკელი მერაბ ბერძენიშვილი, ელგუჯა ბერძენიშვილი, ეს ხატრები ის გიჟდებოდნენ მიშას არ, ჰა. მაგათ აქვთ 57 წელს დაწერილი რომ მიშა მეცხრე სოფლიო ნაკრებში ითამაშებს. მეც ეს ისტორია. ამ ხატრების პროგნოზი იყო ესეთი. ხო და ნიუიორკით ამ მიშასთან და ქართულ შეეონება ასეთ ტექსტს რომ შენო დაგიზახესო ხო, გავიგეო რომ დაგიზახესო ხო. და არავითარ შემთხვევაში ცესხასთან აღარ უნდა ითამაშო. რატომ მიშა მოთხრა? ნუ ფიცოდიო ასეთ რამეს რო გააკეთებდიო და ორი კვირა უცხეთია რამაგდალეულიოდავს და ვარჯიშობ ყოველ დღეო აა და ფორმაში მიውყდა ამ საბჭოულ ხერხს მიውთადა გარდა მაგისა სპორტმენია კაცო ეხა სუსმაზე სმა ეხა დეპრესია სპორტმენ დეპრესია კი არა სპორტმენია ფენომენალური მოვარჯიშე და თან როგორი ვარჯიში ქონდა ხო ის სვანაერი მისამესხის ვარჯიში რა იყო მოყავდა ბადარ ბიჭები 11 12 წლის ბიჭები მოყავდა აური სამი ხუთობოდა იქ ხო და ემაწებობოდა რა ერთი დაიქცევა მოდის ერთზე ეს გღლის ხო თქვი ახლა თავითანაც რო ეს માતાობა გღლის ყველაზე მეტად ვარ ძალიან მაგარ ფორმაშია ძალიან მაგარშია მე რgetElementById-ს ეს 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 ქალოქული ფოლკლორია რო მამალს გაუშევდა ხოლმე რა მამას პეგულთის მოით ან ზგაუშებს გამამოს და ზგაურ კრკელი არის ძოლი თुलिसელი გულ უშემოთგერდა ეს არა მამალს არაო ინდაურს ინდა ზიგზაგებით დარბო და ინდა ორი ზიგზაგებით გარბოდა და მხოლოდ აფრინდება ეს მამალი შეფრინდა არა სადა მამალს გაფენა და სად ინდაურისო ეს ვარ მიშა იჭერდა ყოველთვის არა არის ეს მარტივი რაღაც მეtorchl გამახსენ და ზურახარში და ბობლა იყო ლეგენდარული ქართული რეგვისტი ცხეთაში მოხდით ხე ჰორიზონაში და მეუბნები რომ 100 ლარს არსმარის გადაвихდი მეთქი, თო დაიჭერ მეთქი ამ ამალს და ძდიას, დიამარას. ვერა, ვერა. ა. ვადა ზაზა გამინდოდა ეხლა. ხო და გითხრა ეხლა, არა ამ ისტორიას აკ დასასრული კიდე. ხო, მოკლედ, დადგა თამაშის დღე, ჩამოვიდა CSK, ჩამოვიდა Panamarovi. აა CSK-სთან ერთად ეს სოფლიო ჩემპიონატის ისაა 4:2 მოსკოვში. ისაა მოსკოვში იყო ეს მიშა, რომ გააგდა სისტემაშია. ეს კიდე შემდეგი თამაშია, გესმის? პანამარევსთან. ხო და მთავარი რა უთხრა ხო მიშამ ქართულს, რაც მახსოვს, დღევანდელი დღესავეთ რა. უთხრა რომ მეო, ბიჭო, პანამარეოსო, მაღალი რახანი იყო რა, სირბილში ვაჯიბრებოდიო, გესმის? ვაჯიბრებო სირბილში. სულൊന്നും კონდავრ. რომ გამესრო მაგისთვისო, გესმე ის? და ახლა სულ სულ مخურჭებით ვეთამაშებიო და ამ مخურჭებს წავად და გავჭერდები წავად და გავჭერდები ნახავო შენ მოკდა დადგარ მცხოვს კონსტანტინო ტამაშਿਤ ხე პანამარი უდგას მიშას და მიშას ეტამაშება სულელასთან და ის შეუდდა გაჭერდა გაირჩებდებოდა panorama მეორდაიმის საღაც მე-15 წუთზე გაიტანეს ორივე ფეხზე მენისკით. იმის მერე ფეხბურთი აღარ უთამაშებს. გასწე, შემოვიგეთ 2-0, ორივე გოლი მიშას მესხის ფアシტს კახელს ათე მაგედან და თავით კახის პირველი თუ მეორე თამაში იყო თვილის დინამაში. ამ სეხარძეს რეაქცია როგორი იყო? რა რეაქცია იყო? მაინც იმდენ იქნეს, იმდენ იქნეს რომ გააგდა 79 წელში მიშამესხი. და თან როგორი იყო, იცი? მიშამესხის უცხხეს უნდა წახვიდეო. სამოცდაცხრა წელი საერთოდ გიუჩოხელი დააყინა და დადგა მცნადს და ჩემი აზრით ისეთ რამები შეიძდინა რაც არ უნდა შეიძინა. ეხლა თვიშდენოვან გააგდო. აა მიშამესખી. 200 წინავა. სამოცდაცხრა წელს 200 წინავა 25 წელიწადის. 25 წელიწადის. ფორმეს პილკში რომ უნდა ყოფილო. ხო, არა, ნუ მანამდე რაღაც იმაში ხავდათ. куруძე ყავდა ეს თქო ფციხაში გასებული ცოტა განახორძელი წოდი მაგრამ ნუ ჟორასთვის ძალიან ბევრი სიბილი შეესვლა ძალიან ბევრი араჩოულები დრიბლინგის პატრონია ჟორისი ჩინო დატოყი ფიანი ტუხახორიძე რომელიც ჩამოიყვანა და ცენტრომცველი იყო საუკეთესო საქართველოსში აი რასაც ჩივაძემ wristwatch ჩივაძემ დაიწყო ა ბათუმში იყო ცენტრომცველია ბათუმში ცენტრომცველი იყო და 19 წელი ზვიჩი 49 69-ში ჩამოიყვანეს და რაღაც მूर्ति აგენზლა თავით ისურც საერთს სამიტერტის მოგებულ თამაშე აღარ დააყენა და მოგაჩო ხელმა გაუშვა ტუხა ნურავისკი და შოთიკო ჭეიშვილი, ვალერი გობახიძე ძალიან კარგი და საინტერესო ფურცელები ხოდა და მიშა, მიშა, ახლა მიშასთან დაკავშირებით რა სიტუაციაა? მიშამ თქვა კარგია, წავალო, მაგრამ უნდა ეხლა საერთაშორისო თამაში როარი ნაციონალი იყო ჩამოსული უruguay-ს ამ თამაშს ვითამაშებოდა ისე წავალო მიშამ დაითანხმა შეხროულზე დათავწა ამაზე ეხლა ჩოხხომაც კონ ესო მაგარი ვითამაშებსო და მე როგორი გავუშო გულბი და წაროი მართლა ეგრეთ წმოხდა მართლა ეგრეთ წმოხდა პირველი თამაში მერე მიშას ეს უruguay-ი კითხულოდა ეს მიდის და ესენი რჩებიან როგორც ეს ნობილი ეს ნობელი ფრაზა იყო, მაგრამ მე ვიყავ იმ თამაშზე პირველი ტაიმს მერე ამიწყდა ცრემლები, მე თამ ტრიბუნაზე იმაში თუ იცით თა ლოგო მეხის სტადიონზე ვიცი კი თაუბის ტრიბუნის კუეში ძღოლები და კაგების ჩინები რო ისა იქ ვიცი კი და ვიღაცა მიშას მიშას ძალიან ბევრი ინტერი ყავდა როგორც ნეიმარს ყავდა ამბევრი და რატო მატაოს ამდენს და რაღაც ამ ამდენ ინტერი ყავდა მიშამეს ვიღაცამ რაღაცა მითხრა, უფროსმა კაცმა იმ კაცს გუკმეخي რაღაცე უთხარი, ვერ გავში ჩავედი გასართელში, გასართელში მვედო მიშა მესხი ტირის ხარცხრებით. საქროთელია აწყმარებს, იქო 200 წწნა არტირში, რა თქმა უნდა, 200. სხვა სხვა ემოციური ფონი. ფონები მეურიი გადაвихვია, გადაუყოცნა. რაღაცა და რაღაცა ათ საათი მომეკეთა ხელს ის საათი ვაჭიკა არ ვიცოდი რაღაცა მექნა ნიშა წავიდა